განსაკუთრებით ახსანიშნავი არის როგორც კიკბოქსა და კაერჩი, ისე შერეულ საბრძოლო ხელოვნებებში ჩვენი სპორტსმენების დიდი წარმატება, სადაც საქართველოს ნაკრებმა გუნდმა დაიკავა გუნდური პირველი ადგილი და ეს ჩვენი შედეგი ამ შემთხვევაში. ეს არის დიახ. ეს ჩემპიონატი ჩატარდა თურქეთის ქალაქ ტრაბზონში, სადაც 15-მდე ქვეყნის სპორტსმენები მონაწილეობდნენ. ჩემპიონატი ჩატარდა მსოფლიო საბრძოლო ხელოვნებათა კონფედერაციის ეგიდით. Ეს იყო პირველი ამ დონის ჩემპიონატი, სადაც საქართველოდან დაახლოებით 300-ზე მეტი სპორტსმენი მონაწილეობდა მთლიანად ყველა სახეობებში. Da, გარკვეული შედეგებით, რა თქმა უნდა, დაბრუნდნენ ჩვენი სპორტსმენები. Ამ გამგზავრებაში ძალიან დიდი სული ჩვენ დაფინანსება. Ში მონაწილეობა მიიღო და ვინც დაგვეხმარა კახი კალაძემ, ახალმა მთავრობამ და ფირმა ალბატროსმა. რომელმაც ნავის გაიგეს მან ის სული, რაც ჩვენ აი შედეგი სახეზია. ერთმანეს ვამხნევებდით, აი რომ გამოდიოდეს ჩიჯებზე. Და რა თქმა უნდა, ძალიან ის ჩვენს მითუმეტეს თურქეთში მიყოფებოდით, უფრო ჩვენ ქრისტიანები ვართ ისინი ხოიმით ამ ჟილკითაც გამოდიოდი და რა თქმა უნდა ყველამ რომ მივახციეთ პირველ ადგილებს ძალიან დიდი სიხარული იყო. მომარჩის ვაპირებთ ასე ჩაავებათ აი შეჯიბრებში და მივახციოთ ასე კარგ შედეგებს რა. საკურორად ძალიან დიდი პასუხისგებლობა იყო რა ჩვენ ქვეყნის სახელით ვიყავით წასულები. Ай мотивиრებული ვიყავით აი მოგებისთვის. აი პირადად ჩემთვის მაგალითად ახალი ვარ, ახალი ორი წელია რაც ვარჯიშობ და პირველი შედეგი ასე რა ვთქვა, პირველი ასეც საერთაშორისო ტურნირზე